არის ახალგაზრდულ პროტეზზე ვსაუბრობ, რომელიც საქართველოში არაერთ წელს ითვლის და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ახალგაზრდული პროტეზი არაერთ საკითხზე გამოდის. კონკრეტულ შემთხვევას გავიხსენებ, 11 წლის წინანდელ მოვლენებს დაუბრუნდებით. შენ ალბათ პირველ რიგში უნდა კითხოთ, რა ხდებოდა მაშინ, რადგან შენ იყავი ამ ყველაფრის უშუალო მონაწილე. კი ბატონო, ნამდვილად 2007 წლის ნოემბერს ჩვეულებრივი ერთი სასწავლო დღე იყო. მე მაგალითად ამ ფაქტის პოლიტიკურ შეფასებას ახ არ გავაკეთებ, უბრალოდ ვიტყვი თუ რა ხდებოდა კონკრეტულად იმ დღეს. ჩვეულებრივად 10-ის წუთები იყო, 20 წუთი ალბათ, ეს მე მივედი უნივერსიტეტში, ძალიან ბევრი პოლიციელი და სამოქალაქოს დასაცმელი ჩაცმული ადამიანი დამხვდა უნივერსიტეტის უკანა შესასვლელთან. იყო გაფრთხილება, რომ არ შევსულიყავით და წავსულიყავით სახლში და დაუბრუნებულიყავით, მაგრამ როგორც დღეს ვაურობ, ჩვენი თავი თემა არის სტუდენტური პროტესტი. სტუდენტური პროტესტი იყო წინა დღეს მომხდარი ფაქტთან დაკავშირებით, თუმცა თბილისში მომხდა და დარბიეს მშვიდობიანი მოსახლეობა. ამაზე იყო ძალიან ხტკინებული სტუდენტობა და შესაბამისად მათ მოთხოვნას არავინ არ დაემორჩილა. ესე შევედით უნივერსიტეტში, შემდეგ დაახლოებით ერთ წუთში ალბათ საშინელი ხმა ცხოვრებაში ისეთ ხმა მე არ გამიგონი აზოს შეღაც შეძახილით შემოვარდა სპეცრაზმი პოლიციასთან ერთად და დაიწყეს სტუდენტების, ლექტორების, რექტორების ყველას უმოწყალოდ ცემა. მე პირადად მაგალითად შევასწარი შენობაში, მაგრამ შენობაში ჩემონყვა ერთ-ერთი სპეცრაზმელი და უმოწყალოდ მცემდა პადვალში ჩამონყვა, ანუ საკურს სარდაფში ჩამონყვა და შემდეგ მე ამომიყვანა და წერალთა სახლი არის ახლა მელიქის ქუჩაი იქამდე მზდია და შესაბამისად ერთი ტაქსი ზღოლი, რომელიც იდგა პარკის შესასვლელთან, წამიყვანა ეს უსაუბროში და იმის მერე ნუ სხვას არ ვიტყვი, მაგრამ სათვალე აი ამ დღის შემდეგ გაჩნდა ჩემს ცხოვრებაში ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტი. ჩართულობის საკმაოდ სერიოზული პრობლემა. დღეს როგორ შეიძლება შენ იმ ადამიანმა, რომელმაც სერიოზული ტრავმა მიიღე დარბევის შედეგად, შენ როგორ ფიქრობ, რატომ არ არის დღემდე პასუხები იმ კითხვებზე, რომლებიც დაგიგროვდა ყველა იმ ადამიანს, რომელიც მაშინ იყო? 2014 წელს იყო ერთადერთხელი იყო ჩემი, ანუ ჩვენი დაკითხვის იქ მონაწილეობდით და დღემდე 2018 წელია და დღემდე ამას არც დაზარალებული სტატუსი მოყოლია და არც სამართლებრივი შეფასება. დღემდე ის ადამიანები, ვინც არიან თანამდებობაზე, მაშინაც თანამდებობაზე იყვნენ და შესაბამისად ეს კითხვები დღემდე პასუხი გაუცემელია. სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მიზეზით და სხვადასხვა მიზნის გამო გამოდიოდნენ სტუდენტები. დიახ, ეს პროტესტი მაგდა იყო იმდენად სახით. ძალიან დიდი ემოციით სავს წინა დღის მომხდარი და პლუს ამას არავინ არ იცოდა სტუდენტებმა განსაკუთრებით, რომ დაახლოებით 3.5-ზე გამოცხადა საქართველოში, ისიც ნათქვამ იყო, რომ თბილისში იყო მხოლოდ საგანგებო მდგომარეობა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს მთლიან საქართველოზე ვრცელდებოდა და როგორც იცით, საგანგებო მდგომარეობის დროს აკრძალულია ყველანაირი მასობრივი გამოსვლები, საპროტესტო აქციები და მიტინგები, ამიტომ ეს იყო მათი გამართლება, რომ ეს აქცია იმიტომ დაიშალა, რომ მაგალითად იყო საგანგებო მდგომარეობა. მოკლედ ამას შევეშვა და ეხლა გადავიდეთ ზოგადად სტუდენტების პროტესტის შესახებ, რომ არა მარტო სტუდენტების, ზოგადად ახალგაზრდების და სამოქალაქო პროტესტის შესახებ და ჩვენი სტუმარია თორნიკე ჩივაძე, ანალიტიკური პროგრამა European G-ის წარმომადგენელი. მოგესალმებით თორნიკე, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ალბათ უსმენდით შესავალს, რომელსაც ჩვენ რომელზეც ჩვენ საუბრობდით. მაგდა მახსენა, მე ვიყავი ერთ-ერთი მონაწილე. აი თქვენ როგორ გესახება ზოგადად ახალგაზრდული პროტესტი, აი ისტორია რომ მოგვიყვეთ საქართველოში, თქვენეული, თქვენ როგორ ხედავთ, რამდენად ძლიერია ახალგაზრდული პროტესტი საქართველოში? მოგესალმებით, გესმით, ხო ჩემო? დიახ, გესმის. თქვენი არ იყოს მეცა სტუდენტების ერთგვარ აქტიურად ვიყავი ჩართული ესე ვთქვა ახალგაზრდულ მოძრაობებში. დიახ. მაგათი იყო მოძრაობა თუ ახსოვთ თქვენ ესეთ ლაბორატორია 1918. დიახ, ერთ-ერთი პირველი სტუდენტური მოძრაობა იყო ჩვენს ქვეყანაში. დიახ, დიახ, აი ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი თანათან დამფუძნებელი ვიყავი ჩვენ სამხანაგებთან ერთად. თუმცა უნდა ითქვას, რომ ჩვენამდეც იყო ესე სტუდენტური მოძრაობები, მაგალითად სტუდენტური მოძრაობა, ახალგაზრდული მოძრაობა კმარა. დიახ. რომელიც შემდეგ საბოლოო ჯამში გარდაისახა ხელისუფლება, ხო? მაგრამ თვისობრივი განსხვავება აი ამ მოძრაობას შორის იყო ის, რომ ესე იგი კმარას გააჩნდა მკვეთრად, ესე რომ ვთქვათ, ვიწრო კონტექსტი, რომელიც გულისხმობდა მხოლოდ კორუფციის ესე რომ ვთქვათ, წინააღმდეგ ბრძოლას
და არ გაჩნდა რაიმე პოზიტიური იდეა, ხო? ეს იყო რაც ესე რომ თქვა, გარე ძალების მიერ დაფინანსებული აქტივობა, რომელსაც სოციალურ-ჩინარსი ნაკლები გააჩნდა. ეხა ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის მაგალითად დასაყრდენიც იყო, ძალიან დიდი როლი შეასრულა მან, დიახ, არჩევნების ესე ვთქვა, ამ პოლიტიკური პარტიის ნაციონალური მოძრაობის ბირთვი, ინტელექტუალური ბირთვი მან ჩამოყალიბდა, ხო? დიახ. თორნიკი, ამიტომ თქვენი მოძრაობის მთავარი მიზნები და მთავარი საპროტესტო თქვენ გზავნილები, დიახ, რომ გაგვაცნოთ ეხა წლების შემდეგ როგორ გახსენდებათ ეს ყველაფერი. წლების შემდეგაც სხვათაშორის აი ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ, აი ძალიან მოკლედ ვიტყვი, მაგალითად ხალხმა რატომ გადაირჩია სააკაშვილის რეჟიმი და დღევანდელ სიტუაციას აქედან გამომდინარე გეტყვით. სააკაშვილი ჩვენ არ უნდა განვიხილოთ როგორც უბრალოდ რაღაცა მანიაკალური მოვლენა, ადამიანი რომელსაც გააჩნია ესე რომ ვთქვათ ძალადობის არკენი, მიდრეკილება, უბრალოდ საქმე იმაშია რომ ეს ესე იგი მიმდევარი მთავრობის მიერ ჩამოყალიბდა შემდეგი ტიპის სახელმწიფო მოწყობა. როდესაც ეკონომიკური ზრდა მხოლოდ ერთეულებს ერგებათ, ესე რომ ვთქვათ, არ ნაწილდება მოქალაქეებზე, განათლება ხდება პრივილეგია, ჯანდაცვის სფერო ხდება პრივილეგია და მხოლოდ მდიდრებს მიუწვდებათ ჯანდაცვაზე ხელი, ხდება ბიზნესის ესე რომ ვთქვათ გაბატონება ქალაქზე, მას შრომის უფლებების ესე იგი ფაქტურა განადგურება სააკაშვილის დროს, ფაქტურული შრომის კოდექსი, ხო? ყველანაირი უფლება ჰქონდა დამსახურებელს მიცემული. ესე იგი სოციალური დახმარება იყო მიზნობრივი სოციალური დახმარება, რომელიც ღარიბების უფრო მეტად მარგინალიზაციას ახდენდა. ესე რომ ვთქვათ, ეკონომიკური ზრდა მთლიანად ეთონიკებოდა ელიტის ინტერესებს და სწორედ ამიტომ აი დავამთავრე. ეს არის გასაგები, ამაზე ალბათ ძალიან ბევრჯერ საუბრობთ და საინტერესო სტუდენტების როლზე და ახალგაზრდების როლზე. აი თქვენ ახსენეთ, რომ მაგალითად იყო პრივილეგირებული ცხოვრება ზოგიერთი ადამიანებისთვის, ზოგი მაგალითად ამას თავს გზობდა ჩაგრულად. აი ახალგაზრდებმა რამდენად ითამაშა ეს მსგავსი ტიპის დამოკიდებულების შეცვლაში და ის რომ მაგალითად დღეს როგორც თქვენ ახსენეთ, ისინი მთავრობაში არ არიან, რამდენად იყო ამაში ახალგაზრდული პროტესტის როლი? თქვენს როგორ ხედავთ, რამდენად იყო მაშინ ახალგაზრდები აქტიური? იმიტომ რომ მე ვახსენე 2007 წელს მოხდა მაგალითად ჩვენი სტუდენტური მოძრაობის სასტიკად დარბევა და შემდეგ ძალიან დიდი ხანი ახალგაზრდები იყვნენ ჩუმად. მათ შორის ჩვენიც. ძალიან ძალიან მოკლედ დავასრულებ დასაწყისში და გავაგზავნე. ხოდა აი ესეთი რეჟიმის ჩამოყალიბების შემდეგ აქ უკვე მანიაკალურ პიროვნებებზე კი არ არის საუბარი. აქ საუბარი იმაზე, რომ სისტემას დაკარგული აქვს ნდობა ხალხისგან და მისი ერთადერთი გზა რომ შეინარჩუნო ძალაუფლება არის რეპრესიული მეთოდები. ამიტომაც ჩვენ გვახსოვს უამრავი ესე იგი ძალადობრივი ფაქტი სახელმწიფოს მხრიდან, რაც მთლიანად ემსახურებოდა ესე იგი ძალაუფლების შენარჩუნებას. რაც შეეხება სტუდენტებს ჩვენ შემთხვევაში უნივერსიტეტში იყო შემდეგი ვითარება ტოტალურად კონტროლდებოდა, განსხვავებული აზრი ესე იგი სტუდენტების მიერ გაჟღერებული, ვინ გამოდიოდა მაგალითად უფრო განათლების მოთხოვნით, ესე იგი საგანმანათლებლო რეფორმის მოთხოვნით, ყველანი საბოლოო ჯამში ირაცხებოდნენ, როგორც ესე ვთქვა, ან რუსეთის აგენტებად, ან არ ვიცი სხვადასხვა ტიპის დამნაშავეებად, იმპერიალური თვითმმართველობის მიერ ხორციელდებოდა ძალიან ესე იგი დაბალ დონეზე ან სტუდენტების კონტროლი, სხვადასხვა მექანიზმები და ასევე ჩართულიყო ყოველთვის ძალიან აქტიურად პოლიცია, ხო? პრინციპში აი ამ ჩვენმა პროტესტებმა საბოლოო სახე მიიღო 2012 წელს, როდესაც უკვე ესე ვთქვა გამოჩნდა ბიზნაევანიშვილი პოლიტიკურ ველზე, ესე ვთქვა, და ანუ ამან მოახდინა მთლიანად ესე იგი ოპოზიციური ძალების გაერთიანება და გარდაქმნა რაღაცა დიდ უფრო დიდ პოლიტიკურ მუხტად, თუმცა ჩვენი როლიც საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო. აი იმიტომ რომ ჩვენ როდესაც აი ეს გამოსვლები ჰქონდა მაგალითად უნივერსიტეტში და უპირისპირდებოდით ლოკალურად მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას სხვადასხვა საკითხებზე, აი ამ პერიოდში გვიჭირდა ძალიან ორგანიზება, მიმართულება იყო მიმართ ესე ვთქვათ რეპრესიის შიში,
მუდმივად, თუმცა მაინც მგონია, რომ ახალგაზრდებმა იმ პერიოდში პირველად შემოიტანეს ახალი იდეები. მაგალითად, ეს არის ისეთი იდეა, რომელიც დღესაც გამოუცხელებელია, განათლების ხელმისაწვდომობა, რომელიც ჩვენ ადრე ვიბრძოდით. დღესაც მიუხედავად იმისა, რომ ტელევიზორში საუბრობენ ხოლმე, რომ ძალიან ბევრი უმაღლეს განათლებული ყავს, სინამდვილეში რომ ვიცოდეთ, ყველაზე ღარიბი ოჯახების მხოლოდ 20% სწავლობს 20 წლის ასაკში რაიმე ტიპის განათლებას იღებს, ხო? ის მოთხოვნები ჩვენს ვაყენებთ და რის გამო ესე ვთქვათ, ხელკეტეთ ჩვენს გვირთხავდნენ, როგორც თქვენ 2007 წელს უბრალოდ ჩვენ ცოტა გვიან, დღეს ძალაში. აი სწორედ ამ მოთხოვნების შეუსრულებლობის გამოა, რომ დღეს სამწუხაროდ ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება კარგავს რეიტინგს. ან ლაკაშვილი ხალხმა მოაშორა არა იმიტომ, რომ უბრალოდ ის სადისტი იყო, არამედ იმიტომ, რომ მთლიან ქვეყნის მოწყობა, ესე იგი სოციალური კეთილდღეობა, ზოგადად ვთქვა, აი ამ რეჟიმის დროს გახდა ცალკეული ვისაუბრეთ სააკაშვილის პერიოდის დროს, მაგრამ 2012 წლის შემდეგ ძალიან აქტიურად იყო სტუდენტური მოძრაობა და ახალგაზრდული მოძრაობები გააქტიურებული. ჩვენ შეგვიძლია მაგალითიც მოვიყვანოთ, ეს იყო აუდიტორია 115, არ შეცვლილა სიტუაცია, სტუდენტებს ისევ აქვთ თავიანთი პროტესტი. თქვენი აზრით, რამდენად არის მაგალითად მსგავსი ტიპის პროტესტები ხელისუფლებისადმი გაგზავნილი მესიჯი, რომ მაგალითად თუ მათ რაღაც კონკრეტული ნაბიჯები არ გადადგეს, ძალიან ცუდად წავა მათი საქმე. მაგალითად თუ შეგიძლია გაიხსენო პროტესტი, რომელიც სტუდენტური პროტესტი, რომელიც შედეგით დასრულდა და ხელისუფლებამ თუნდაც ურთიგდო ისო, მაგალითად რაღაცა შეიცვალა ამით. აი ამ მოვლენებში ჩვენ საკმაოდ აქტიურად ვიყავით ჩართულები, ესე ვთქვათ, ლაბორატორია 1918-ის წევრები ახალ სტუდენტებთან ერთად ამჯერად, და ზუსტად აი ამ პროტესტის, ამ გამოსვლის მიზეზები იყო ის, რომ ახალმა ხელისუფლებამ ვერ მოახერხა უნივერსიტეტში, ესე იგი ნაციონალური მოძრაობის დროს, ესე იგი აი ამ ორგანიზებელი და წარმართველი სუბიექტების და უბრალოდ ამ რეჟიმის მომხრეების უნივერსიტეტიდან ეს სასწავლო პროცესიდან ჩამოცილება, ასე ვთქვათ, ხო? ანუ ახალმა ხელისუფლებამ მიუხედავად მაღალი ლეგიტიმაციისა, ესე ვთქვათ, არ დაიწყო საკადრო პოლიტიკის ცვლილების განხორციელება. რა თქმა უნდა, უნივერსიტეტის შემთხვევაში ეს იყო მეტნაკლებად რთული პროცესი, იმიტომ რომ ამას წინ უძღოდა ასევე, ესე ვთქვათ, ასევე აქციები სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან, რომ ხელისუფლება ერევა უნივერსიტეტის ავტონომიაში, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვათ ჩვენის, რომ მაგალითის მაფიაც ავტონომიურია, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს, ხო? აი ესეთ პარადოქსული სიტუაცია იყო ჯავახიშვილის უნივერსიტეტში გაჩენილი, და ჩემის აზრით იმ პერიოდში, რომ ჩარეულიყო ხელისუფლება და განხორციელებული რადიკალური ცვლილებები საგანმანათლებლო სამინისტროს ამცებს, რომელიც საბოლოო ჯამში აუდიტორიის ორგანიზებას ჩამოყალიბდა, ხო? ესეც იყო იმის შერეგი, რომ ხელისუფლებამ ვერ მოახერხა იმ მოთხოვნების, იმ დაკვეთის ასრულება, რომელიც იმპერიოდში სტუდენტებს გააჩნდა. თორნიკე, ყოველ ამაში იგულისხმება ზოგადად განათლების რეფორმა, რომელიც გამოხატულია იმ ადამიანებში, რომლებიც იქამდეც მართავდნენ. უბრალოდ აქ პიროვნებებზე არ იყო ხოლმე პიროვნებებზე არ არის საუბარი. თუმცაღა ეს პირო, როდესაც შენ ხედავ, რომ წინა ხელისუფლების დროს ადამიანი მონაწილეობს შენ თაგურაში და შემდეგ ის წინაურდება, ის ან კონკრეტულზე არ მომ, მაგრამ ზოგადად ეს გარემოცვა, ხო? აი ამაზე უჩდება ადამიანის პროტესტი, ესე იგი სამართლობრივი შეზღუდვა. ეს იყო უშუალო მიზეზი ამ გამოსვლების. თორნიკე, თითქმის ყოველთვის, როდესაც სტუდენტები იწყებენ თავიანთი უფლებებისთვის ბრძოლას და პროტესტებენ სხვადასხვა მოვლენას, რომელიც მათთვის არის მიუღებელი, ხელისუფლება იწყებს დაბრალებას, უმეტეს შემთხვევაში ალბათ მაინც დაბრალებას იმის, რომ ისინი არიან პოლიტიკურად მართულები სხვადასხვა ძალების მხრიდან. ზოგადად, რამდენად შესაძლებელია სტუდენტების მართვა და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის გზავნილების გატარება მათი საშუალებით? ისეთ რა არის, ეს რაღაცა გაპეტიშებულია საქართველოში, თითქოს არსებობს რაღაცა ადამიანთა კატეგორია, რომლებიც არ უნდა იმყოფებოდნენ პოლიტიკური გავლენების ქვეშ. პირიქით,
თუკი იქნება საზოგადოებაში გამოკვეთილი პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანთა ჯგუფი, ეს ძალიან კარგია. მაგალითად, ახლა ჩვენი სტუდენტური ჯგუფები ყოველთვის იყვნენ მემარცხენე პლატფორმის გამზარებლები და ამას დასამალი არაფერი არ არის, ხო? აქ უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ არ უნდა იყოს ეს სტუდენტური ორგანიზაციები ამაზე პოლიტიკური პარტიის ფარული წევრები, ხო? ამიტომ როდესაც ამით გვაშინებენ ჩვენ, რომ აი რაღაცა გამგებლები არსებობს და ძალადას მათ უკან არ უნდა შეგვეშინდეს, შეიძლება ეს უკეთესიც არის, ესე ვთქვათ. ანუ არ უნდა მოვახდინოთ პოლიტიზაცია პოლიტიკური რაღაცა პოლიტიკური სახისა, ხო? პირიქით, რაც უფრო მეტად პოლიტიკური იქნება საზოგადოება, რაც უფრო ესე იგი აქტიურად გაუჭერს ხალხს ამათუ პოლიტიკას, მაგალითად იქნება მემარჯვენე მემარცხენე პოლიტიკა, უფრო კარგი, უფრო გამოიკვეთება საზოგადოებაში დაპირისპირებული პოლუსები, ნორმის ფარგლებში ვიძახე, დაპირისპირებული შეხედულებები, ხო? აი ამ დაპირისპირებაში შეუძლებელია განვითარებაზე საუბარი და მით უმეტეს სტუდენტები ყოველთვის იქნებიან ამ დაპირისპირების ცენტრში, უბრალოდ მარტივი მიზეზის გამო. სტუდენტი არის საზოგადოებრივი, ესე იგი სოციალიზაციის იმ ფენაზე, როდესაც ის გადადის უკვე სამუშაო ბაზარზე და მას უნდა მოახდინოს საკუთარი თავის რეალიზაცია, ხო? თუ პოლიტიკური სისტემა მას არ უწყობს ხელს, რა თქმა უნდა, მასში გროვდება ესე იგი უკმაყოფილება და აი ციკლურად ბრუნდება სტუდენტური განათლება, ხო? აუ გაცნობული ვარ, რომ ამ წლების ესე იგი უმოქმედობა, მაგალითად საგანმანათლებლოში რეფორმაციის უმოქმედობა კვლავ გამოიწვევს მომავალში სტუდენტების საქმიანობას. ვისაუბრეთ სტუდენტებზე და სტუდენტების მარტო არ არის საქართველოს სტუდენტები, არიან ახალგაზრდები, რომელიც ნუ არც ერთ სტუდენტურ მოძრაობაში არ არიან გაერთიანი. აი ზოგადად ახალგაზრდული პროტესტი როგორ მიგაში ამდენად არის საქართველოში ეს კულტურა განვითარებული? ჩვენ ვხედავთ ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანას, სადაც სტუდენტებს და არა მარტო სტუდენტებს, ახალგაზრდებს ძალიან დიდი ძალა აქვთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? გარდა იმისა, რომ სტუდენტები, აი ზოგადად ახალგაზრდები რამდენად აქტიურად არიან ჩართული ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების, რამდენად არიან ჩართული, მაგალითად არჩევნებზე, ვიცით რომ ძალიან პასიურობს ახალგაზრდები და მათ დღემდე არ აქვს ალბათ გათავისებული, რომ მათი ხმა შეიძლება იყოს გადამწყვეტი. აი რატომ არის ესე, რომ ახალგაზრდები პასიურობენ საქართველოში, თუ არ ჩავთვით რამოდენიმე სტუდენტურ მოძრაობას? ეხლა სტუდენტურ მოძრაობას რა თქმა უნდა არ შემოიფარგლება ახალგაზრდობა, ესე რომ ვთქვათ. აბა დავინახოთ ეს ჩვენ როგორც მაინც და მაინც რამე ორგანიზაციაში მონაწილეობა, თუმცა აი ძალიან საინტერესო მოვლენა იყო ესე იგი აჭარის ტელევიზიაზე არის ეს ჩართვა, გავიხსენოთ მაგალითად ბათუმის გამოსვლები, რომელიც პოლიტიკური 11-12 მარტის აქციას, რომელიც შეფასებული იყო როგორც ესე ვთქვათ ვანდალიზმი, როგორც რაღაცა ანტიკანონიერი, ესე ვთქვათ მორალისტურად იყო შეფასებული პოლიტიკური ელიტისგან, ხო? აი ამ გამოსვლებში ძალიან კარგად გამოჩნდა საქართველოს ახალგაზრდების მდგომარეობა. დღეს მიმშევრობა ახალგაზრდებში არის ყველაზე მაღალი ამ ასაკობრივ ჯგუფში, ახალგაზრდულ ჯგუფში. დღეს ძალიან მაღალი ახალგაზრდებს შორის ახალგაზრდების მარგინალიზაცია, ისინი ვერ ახერხებენ საკუთარი თავის რეალიზებას. მხოლოდ ცალკეული, ესე ვთქვათ, მხოლოდ იმ ადამიანებს შეუძლიათ საკუთარი თავის რეალიზაცია, ვინც ესე ვთქვათ, მდიდარი ოჯახიდან არის და ამას როდესაც ხედავს ადამიანი ახალგაზრდასაკში, რომ მას მის მეზობელს შორის ძალიან დიდი განსხვავება, ესე ვთქვათ, შესაძლებლობებში, ის რა თქმა უნდა ბრაზდება, ხო? მისი გზა, ესე იგი, საკმაოდ რთულად არის პოლიტიკურ პარტიაში გაწევრიანება, იმიტომ რომ არც ერთი პოლიტიკური პარტია თითქმის დღეს საქართველოში არ სთავაზობს ახალგაზრდებს, ვერ სთავაზობს ისეთ პლატფორმას, რომლის საშუალებითაც ისინი შეძლებდნენ საკუთარი ესე იგი პოლიტიკურ გამოხატულებას. და სწორედ ამიტომ პერიოდულად ხდება ხოლმე აფეთქება აი ამ ახალგაზრდობის და აი ამის ძალიან კარგი მაგალითი იყო ბათუმი, ხო? და ბათუმი, იმიტომ რომ ბათუმი ესე ვთქვათ, საქართველოს პერიოდში და შემდეგაც გაფეტიშებული იყო როგორც ესე ვთქვათ ქართული ეკონომიკის წარმატების სიმბოლო.
ხო რაღაცა ესე ვთქვათ ქართული ეკონომიკის სასწაული აი რაღაც ახალი ჩათამბჯენები ტურისტების დაგეგმვაში ბათუმს თუ კარგად დავაკვირდები ჩვენ ნახავთ რომ ის ნამდვილად წარმოადგენს ახალი საქართველოს სიმბოლოს უმრავთ აი ამ ახალ საქართველოში არის ორი ნაწილი ორ ნაწილად გაყოფილია ეს ახალი საქართველო ხო ერთ მხარეს არიან უმცირესობა პრივილეგირებული უმცირესობა რომელთა თავს ცხოვრების და განათლების საშუალება, ხოლო მეორე ნაწილში არის ესე ვთქვათ, მარგინალიზებული ხალხი, რომლებიც ცხოვრობენ არარებში, რომლებსაც ელემენტარულ პირობებზე არ აქვს ცნობა, გეზმით და აი ამ მუხტის, აი ამ სოციალური დანაწევრების ამ ამოქმედება ეს გამოსვლა. ან ეს ახალგაზრდული პოლიტიკის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი მიუხედავად იმისა, რომ მათ აუჩინა როგორც ნახევრად კრიმინალური ფორმა. ჩვენ ამ ყურადღება უნდა მოაქცეთ, თუ იქნება ესეთი დიდი დაშორება ახალგაზრდობაში, აი შემოსავლების კუთხით, შესაძლებლობების კუთხით, აუცილებლად ციკლური სახით და უფრო რთული სახით და უფრო მძიმე სახით საქართველოში აუცილებლა დაიძაბება მდგომარეობა. ასე ძალიან დაძაბული იყო უნივერსიტეტში იმ დროს მდგომარეობა, რაც გაურკვეველი ჯგუფების დაპირისპირება შორის. მოკლედ, ჩვენი საზოგადოება აი ამ სოციალური სტრატიფიკაციის და განაწილების გამო მუდმივად დგას დიდი დაპირისპირების წინაშე. ამიტომაც ახალგაზრდებს შეუძლიათ იმ მუხტის შემოტანა, რომ მათ დღის წესრიგში პირველ რიგში დააყენონ სოციალური საკითხი. იმიტომ რომ მათ ანუ ახალგაზრდებს ჩვენ ესე იგი გვიწევს რომ პირველი ნაბიჯები გადავდგათ ესე იგი რეალურ სამყაროში ხო და ჩვენ როცა ხედავთ რომ არ არის აი ეს არის ახალგაზრდების თავი მაღალი უმუშევრობის ფონზე იმის ფონზე რომ დღეს უამრავ სტუდენტს ქვეყანაში სტატუსი აქვს შეჩერებული იმის გამო რომ ვერ ახერხებენ სწავლის გადასახადის დაფარვას და ასე შემდეგ ამ ყველაფრის ფონზე შეგვიძლია მიმჯელოთ იმ თემების და იმ პრობლემების შესახებ რომლებმაც განსაკუთრებით დიდი დაინტერესება გამოიწვია ახალგაზრდებში და განსაკუთრებით დიდი რაოდენობა გამოვიდა ქუჩაში და ძალიან მაღალი იყო მათი აქტიურობა. არსებობს თუ არა ესეთ ვთქვათ კონკრეტული თემები, რომლის მიმართაც ქართველი ახალგაზრდები არიან განსაკუთრებით კი გზნობიარეები. იცით რა არის გამოჩნდა ამ ბოლო პერიოდში გამოჩნდა რომ ახალგაზრდები განსაკუთრებით არიან გზნობიარეები პიროვნული თავისუფლების საკითხის გარშემო. ფაქტი იყო ესეთი ბასიანში სპეციალიზმის შესვლა, სადაც ახალგაზრდები ძალიან აქტიურობდნენ. თუმცა მე ვიტყოდი რომ ეს არის საშუალო ეს პრობლემა რომელიც გაჟღერებული იყო და რომელიც მუდმივად გვესმის ჩვენ არ უნდა ჩავთვალოთ მაშინ როდესაც ქვეყანაში უამრავი სოციალური პრობლემა არის იმის მიზეზი რომ ახალგაზრდები სწორედ მაშინ იყვნენ განსაკუთრებით აქტიურები როდესაც პიროვნულ თავისუფლებას ეხებოდა პირადად მათ შეეხო ის რომ მათ ზღუდავდა ვიღაც აი სწორედ ეს ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის ილუზია რომ ეს ახალგაზრდები ვისაც შეუძლია ილაპარაკოს არის მათ აქვს წარმომადგენლობითობა ზოგადად ახალგაზრდებს ეს ჯგუფები რომლებიც ძირითადად გამოდიოდნენ ამ აქციაზე და ესე ვთქვათ წინა ფლანგებში იდგნენ ესე ვთქვათ ეს ჯგუფი ზოგადად ეს ჯგუფები ჩემი აზრით არ წარმოადგენენ ახალგაზრდობის ესე ვთქვათ პრობლემების რეალურ გამოხატულებას ეს უფრო ელიტური საშუალო ფენის ახალგაზრდების კრება რომლებისთვისაც არდგას მატერიალური პრობლემები მატერიალური და სოციალური პრობლემები მათ წინაშე და მათ უბრალოდ სურთ გართობა ხო რა თქმა უნდა აი ამ საზოგადოებრივ ფენას ბედისალებს ფიქროს ინდივიდუალისტურად, ხო, ესე ვთქვათ, მათ უნდა გართობა და რატომ არ უნდა გაერთო. მაგრამ ისინი არ ფიქრობენ იმ შედეგებზე, თუ შეიძლება ასეთი მაღალი მუშაობა ახალგაზრდებში, რა შეიძლება ნებისმიერ ტიპის გასართობის საშუალების ხელმისაწვდომობის გაზრდა რა შედეგები გამოიღოს. ესე ვთქვათ, უმუშევარი თვითრეალიზაციის საშუალების ანქონე უპერსპექტივო ახალგაზრდისთვის მარიხვანას მოწევა თვისობრივად განსხვავდება დასაქმებული ახალგაზრდის და განათლებული ახალგაზრდის
მიერ, რომელსაც თვითრეალიზაციის საშუალება აი ამ ორი ადამიანის ამ ორი ადამიანის თემაზე რო ვისაუბროთ, ალბათ ძალიან შორსავართ, მაგრამ თორნი ალბათ ერთი მთავარი კითხვა. ამიტომ ჩემი აზრით პირველი, ანუ ახალგაზრდული პროტესტის დროშა და ზოგადად პროტესტის დროშა საქართველოში და გაერთიანებელი ვერ იქნება ინდივიდუალური თავისუფლების მოთხოვნა, იმიტომ რომ ინდივიდუალური თავისუფლება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში მიიღწევა ყველასთვის. თუ კი არსებობს ელექტრონული სისტემა. ჩვენი აზრით რუსთავაზე მდგომი ადამიანები, ვინც ბასიანში სპეცრაზმის შესვლას აპროტესტებდა დანარჩენი საქართველოს ახალგაზრდებისგან განსხვავდება იმით, რომ მათ მხოლოდ და მხოლოდ გართობა უნდათ და შესაბამისად სხვა არაფერი. არა, ამ შემთხვევაში ძალიან ჩემთვის პირადად მნიშვნელოვანია რეგიონებში მყოფი, მაგალითად მაღალმთიან რეგიონებში მყოფი ახალგაზრდების ხმები, რა არის მათთვის დღეს მთავარი მოთხოვნები, რა არის მათი საზრუნავი და რა არის თქვათ იმ ადამიანების, რომლებიც არიან ცენტრში, რომლებიც არიან პერიფერიაში. ამიტომ თქვენ რა აი რეგიონებში და მათი მოთხოვნები ერთმანეთისგან. ანუ აი მაგას მომწუნდათ, უბრალოდ რომ ამ ადამიანებმა მოახერხეს თუნდაც ორგანიზება, ეგ იმას ნიშნავს, რომ ისინი არიან სხვა სოციალურ რეალობაში, გესმით? ახალგაზრდების უმეტესობა საქართველოში ვერ ახერხებს საკუთარი აზრის გასაჯაროებას. მას უბრალოდ არ აქვს ამის საშუალება, ხო? და ჩვენ რაღაცნაირად უნდა მოვახდინოთ ის, მოახერხოთ ის, რომ გავიგოთ ის ნამდვილი პრობლემები და ვეცადოთ აი ამ ნამდვილი პრობლემების შესახებ საუბარი და თუნდაც პროტესტი, ესე ვთქვათ, რომელიღაც ახალგაზრდების წინ. უბრალოდ ამას თუ ციფრებში დავხედავთ, დავინახოთ, უბრალოდ ამ ესე ვთქვათ, გაჭირებულ ადამიანს არ შეუძლია ლაპარაკი, ესე ვთქვათ. ჩვენ უნდა ვესაუბროთ, მივიდეთ იმ ადამიანებამდე, ვინმე სცენაზე ხარ, პოლიტიკურ სცენაზე და თქვენ უამრავ ახალგაზრდას და ახალგაზრდების დიდ უმრავლესობას, რომლებსაც პირველ რიგში უდგას განათლების, ჯანდაცვის, დასაქმების და ზოგადად რეალიზაციის პრობლემა. აი ეს უნდა იყოს წინა პლანზე ამოწეული, ყველა ორგანიზაციამ, რომელსაც აქვს რაიმე, ესე ვთქვათ, ჰუმანური მიზანი, უნდა იმუშაოს ამაზე. კი, თორნიკე, ოპტიმალური გამოსავალი რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ როდესაც ვსაუბრობთ ხელისუფლებასა და სტუდენტებს შორის დიალოგზე, ყოველთვის მივდივართ, მაინც ძირითადად მივდივართ ძალადობრივ მეთოდებზე და დაპირისპირებაზე. როგორ შეიძლება სტუდენტების ხმა და არამარტო სტუდენტების ხმა, ახალგაზრდების ხმა, არამარტო თბილისიდან, არამედ მთელი საქართველოდან იყოს სწორად მოსმენილი და შედეგიანად მიღებული ის ყველაფერი, რასაც ისინი ამბობენ და რასაც ისინი აპროტესტებენ. რომ ერეში ნაგან საქმეთა მის არ დაჭირდეს ბოდიშის მოხდა თუნდაც არც. ფასითან დასრავით. იცით რა არის? ახლა ჩვენი სამეცნიერო გიგოთ, რომ როდესაც ახალგაზრდები ლაპარაკობენ, ყოველთვის სწორს ლაპარაკობენ, ხო? არ შეიძლება ვთქვათ, რომ ახალგაზრდების მოთხოვნა ყოველთვის არის ჯანსაღი მოთხოვნები, ალგორითმი, მე ამას რომელმე გუზობა, ეგეც არსებობს ხოლმე ესეთი რაღაცა ფეტიშიზაცია ახალგაზრდების ან სტუდენტური მოძრაობების, ხო? ეს არის ზოგადი პოლიტიკური პროცესის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, თუმცა ექსკლუზიურად თუ ვისაუბრებთ ჩვენ ახალგაზრდებზე, პირველ რიგში ეს არის ახალგაზრდების, ესე ვთქვათ, თუ არ იყო ის ხიდები აშენებული თვითრეალიზაციის, რაც არის დასაქმება და განათლება, აი ეს ორი ფუნდამენტური, ნებისმიერ ახალგაზრდულ პოლიტიკაზე საუბარი შეუძლებელია, ხო? ანუ სახელმწიფო ვერაფერს უგეცემს ადეკვატურ პასუხს, ესე იგი, ახალგაზრდების მოთხოვნაზე, თუ კი ის არ არის ამ პოლიტიკებს, ხო? და მე გეუბნები, რომ განათლების პოლიტიკის ფუნდამენტური რეფორმა და დასაქმების პოლიტიკა დღეს ახორციელდება. და ამიტომ მე ხა არ ვიცი კონკრეტულად რა გამოსავალია, მაგრამ სანამ ხელისუფლება, ესა თუ ის ხელისუფლება არ შექმნის ამ მასიურ პროგრამებს, მასიურ რეფორმებს არ განახორციელებს, ეს ახალგაზრდული პროტესტი სხვადასხვა ფორმაში ყოველთვის გამეორდება. და ბოლო კითხვასაც დაგისვა და დიალოგი ხელისუფლებასა და ახალგაზრდებთან სტუდენტებს შორის სრულიად, ესე იგი, შეუძლებელია, თუ მაგალითად ხელისუფლება არაპირებს რადიკალურ რეფორმას განახორციელოს აი ამ პოლიტიკას, ეს არის დასაქმების პოლიტიკა და ეს არის
განათლების პოლიტიკას. ეს ორი სფერო ჩამოთვალე თორნიკე, რომელშიც როგორც შენ თქვი, ხელისუფლება ჯერ არაფერს არაკეთებს. აი, რამდენად შესაძლებელია რადიკალს? ხო, რადიკალს. რამდენად შესაძლებელია მაგალითად ახალგაზრდებმა აი რასაც ჩვენ ამბობ ამის მოთმინებით, ამას მოთმინებით ელოდება წლებია უკვე, ძალიან დიდი ხანია. შეიძლება იყოს ერთ დღეს ისე, რომ ახალგაზრდებმა გადაწყვიტოს საბოლოო ჯამში ყველაფერის ახალგაზრდულმა პროტესტმა. რამდენად არის ამისთვის ჩვენი ახალგაზრდები მზად, რომ მათი სიტყვა ბოლოს და ბოლოს ისე იყოს გაგონილი, როგორც მათ უნდათ. აი თუნდაც ხო, პასუხისმგებლიანი ახალგაზრდები შეკმო. ესე და არის, ანუ მე არ მგონია, რომ მხოლოდ ამ ჩვენ პროტესტი არ უნდა წარმოვიდგინოთ, როგორც რაღაცა მასიური ხალხის რაღაცა. რა თქმა უნდა, პროტესტში არ მიგულისხმია ძალადობრივი აქტები, რა თქმა უნდა. არ ძალადობრივი, შეიძლება მშვიდობიანი აქცია იყოს, მაინც და მაინც აქციას არ ვიგულისხმოთ. მაგას ჩემი აზრით, მაგალითად, დღეს უკვე დროა ახალგაზრდებმა და იმ ახალგაზრდებმა, რომლებიც ფიქრობენ, რომ გამოსავალია პოლიტიკის რადიკალურ ცვლილებაში, ესე ვთქვა, და არა რაღაცა ცალკეული ელემენტების გამოსწორებაში, უკვე დღეს შესაძლებელია რომ დავიწყოთ ორგანიზებაზე ფიქრი და ფიქრი იმაზე, რომ ჩვენ მივიღოთ პოლიტიკაში მონაწილეობა. აი მაგალითად თუ მოусმინე ბიძინა ივანიშვილის რამდენიმე დღის უკან, სადაც ის მის მიდევ მიმართვაში კაფეო ხას უსმევს, რომ ახალგაზრდები უნდა ჩავრთოთ და ახალგაზრდები უნდა მოვიზიდოთ პოლიტიკაში და ახალგაზრდებს უნდა გადავცეთ მართვის სადავეები. აი რამდენად გენიშნა რომ ახალგაზრდები პასიურობა მარჩენებსა წინაპლანზე წამოწია მათი აქტიურობა და მათი ფასი უფრო გაზარდა ვიდრე აქამდე იყო ხელისუფლების. ანუ მოდი ახლა ესეთი რაღაცა ვთქვა, რა ახალგაზრდა არ არის პოლიტიკური კატეგორია, ხო? ეს არის ასაკობრივი კატეგორია. თავისთავად ახალგაზრდა არაფერს არ ნიშნავს. ახალგაზრდა შეიძლება იყოს რა ვიცი, ფაშისტი, ახალგაზრდა შეიძლება იყოს სხვადასხვა იდეოლოგიის მიმდევარი, უბრალოდ ან რა საუბარია იმაზე, ანუ ახალგაზრდების პოლიტიკაში შემოსვლა ჩემთვის ცოტა გაუგებარი, თუმცა ახალგაზრდული თემების შემოსვლა პოლიტიკაში ეს გასაგებია ჩემთვის. მაგრამ შეიძლება ახალგაზრდული თემები პოლიტიკაში და არ დაახენონ ახალგაზრდებმა, გესმით? ამიტომ ეს ჩემთვის ყოველთვის გაუგებარია, როცა საუბარია აი ესეთ რაღაცა დაპირებაზე, თუ ან სხვა ანანტო ივანიშვილი ხვებიც იძახიან, რომ აი რაღაცა ახალი ის არის საჭირო პოლიტიკაში, რაღაცა ეგ ნიშნავს იმას, რომ ახალი სისხლია პოლიტიკაში. შეიძლება არ იყოს მაინც და მაინც ახალგაზრდები, მაგრამ შეიძლება იყოს ახალგაზრდები, მაგრამ ფაქტია, რომ დღევანდელი პოლიტიკური ელიტა, პოზიცია და ოპოზიცია არც ერთი ატო არ თემებს აქტუალიზებს და არამედ არ იციან როგორ გადაწყვიტონ ეს პრობლემები, ხო? ამიტომ ჩემი აზრით, 2020 წლისთვის უნდა საპარლამენტო არჩევნებზე უნდა იყოს წარმოდგენილი ისეთი ახალი ძალა, რომელიც თუ მაგალითად ახალგაზრდების პრობლემებზე ვსაუბრობთ კონკრეტულად, თავის მაგალითად საარჩევნო პროგრამაში დააყენებს განათლების და დასაქმების რეფორმის რადიკალურ პროგრამას. ანუ სანაერად სხვანაირად მე ვერ პროტესტ კანდიდატს არ უსაუბრია სამწუხაროდ დღემდე. კი ბატონო, საერთოდ საუბრობენ, რომ მათ არ იციან დღევანდელმა პოლიტიკურმა ელიტამ უკვე აღარ იცის არც პოზიციამ და არც ოპოზიციამ აღარ იცის როგორ გაუმკლავდეს ქვეყანაში არსებულ კრიზისს. ისინი არიან ტოტალურ გაუგებრობაში, ისინი ვერ ხვდებიან სად არის პრობლემები და შესაბამისად ვერ პოულობენ გამოსავალს. ანუ მე დღევანდელი მინისტრები პოლიტიკური ელიტიდან ოპოზიციაც და პოზიციაცაც ეხება ეს. ვერ ხედავ პერსპექტივას. ამიტომ გონია რომ უკვე 2020 წლის არჩევნებზე შესაძლებელია ჩამოყალიბდეს რაიმე ახალი პროგრესული ძალა და კონკრეტულად ვიტყვი მემარცხენე იდეების შეხედულების ძალა, რომელიც შეეცდება ახალგაზრდების პრობლემა სხვა სოციალურ პრობლემებთან და რადიკალურად დასვას პოლიტიკურ დღესასწაულში და დამთავრდეს საქართველოში ესე რომ ვთქვათ, ეს ღობის პოლიტიკა, რომელიც ყოველდღე ჩვენ ტელევიზიებიდან გვესმის, რომელიც არის ინტრიგების და საქმის გასაგები, ხო? აი ესე ვხედავ გამოსვლას. მე ვხედავ, რომ ანუ პოლიტიკაში მონაწილეობა, ესე რომ ვთქვათ, მართლობაში მონაწილეობა არის ერთ-ერთი
გამოსავალი. კიდევ ახალგაზრდების პოლიტიკა არაფერს არნიშნავს. ახალგაზრდები პოლიტიკაში საკაშულო დრო ჩვენ კარგად ვნახეთ, როდესაც კარიერისტებისგან, კარიერისტი ახალგაზრდებისგან შედგებოდა მთლიანი სამთავრობო გუნდი და იზრდებოდნენ თბილისის უნივერსიტეტის და სხვა უნივერსიტეტების თვითმართველობაში ეს კარიერისტი ახალგაზრდები. ამიტომაც ახალგაზრდა არის ერთ-ერთი კრიტერიუმი. გააჩნია ახალგაზრდა რა წამი. გასაგებია, მოკლედ ახალგაზრდა არ არის ერთ-ერთი კრიტერიუმი, როგორც თორნიკემ თქვა, არ არის მარტო ახალგაზრდა, იყო ახალგაზრდა და ამიტომ უნდა იყო წარმატებული და ამიტომ უნდა იყო ხელისუფლებაში. ხო, რაღაცა უნდა გააკეთო აუცილებლად, რომ იყო ახალგაზრდა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ საუბრისთვის. თორნიკე ჩივაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. კარგად გამოვიდა.